გაუჩოქებელი საქართველოს სიმბოლოს, გიორგი ანწუხელიძის აქამდე ბევრისთვის უცნობი კადრი სეპარატისტულ მედია საშუალებებში ვრცელდება. როდესაც მტერი ცდილობს, რომ ისტორია გადაწეროს, ის პირველ რიგში ცდილობს გმირების დამარცხებას, გმირების სახელების შებღალვას და დისკრედიტაციას. იმისათვის, რომ ისტორიამ შემოინახოს მათი საგმირო საქმეები, უმნიშვნელოვანესი როლი აკისრია ქართულ მედიას. განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებებისა, ეს კადრები თითოეულმა ქართველმა უნდა ნახოს. როდესაც მტერი ცდილობს ისტორიის გადაწერას, ის პირველ რიგში ცდილობს გმირების სახელის შებღალვას, მათი საგმირო საქმეების უგულებელყოფას და ყველაზე მთავარი, ამ დოკუმენტური მასალების განადგურებას. იმისათვის, რომ ისტორიის ფალსიფიცირება არ მოხდეს, აუცილებელია, რომ 2008 წლის ყველა საგმირო საქმეების დოკუმენტური მასალები სიცოცხლის ფასად იქნას დაცული, იმიტომ რომ მტრის პროპაგანდა ცდილობს სწორედ იმ ისტორიული ფაქტების ფალსიფიცირებას და გაყალბებას, რომლის შესახებაც არანაირი დოკუმენტური მასალა, არანაირი არგუმენტი და მტკიცებულება არ არსებობს. შეგახსენებთ, რომ გმირები არ კვდებიან, გმირები კვდებიან მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც ერი ივიწყებთ მათ. უნდა დავბრუნდეთ ბიჭო, აბა ვინ უნდა მოუყვეს ისტორია ხა?.